ცნობებთან ერთად. Präsidenti მოსახლეობის ყოველწლიური მოხსენებით პარლამენტის ნაცვლად ეროვნული ბიბლიოთეკიდან მიმართავს. მიხეილ სააკაშვილის საზოგადოების წინაშე დღეს სწორედ იმ მიმართვით წარსდგება, რომლითაც ის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში უნდა გამოსულიყო. ეს გადაწყვეტილება პრეზიდენტმა იმის გათვალისწინებით მიიღო, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოთხოვნით უმრავლესობამ პარლამენტში პრეზიდენტის კონსტიტუციის გათვალისწინებული ყოველწლიური ანგარიშის მოსმენაზე უარი განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის სიტყვით გამოსვლა დღის მეორე ნახევარში დაგეგმილი. მანამდე კი პრეზიდენტი გელა ჩიჩავა ის ასევე კადეტთა კორპუს მოინახულებს. იყო ოპოზიცია, რომელიც უსმენთ ხოლმე მას ქვეყნის გარეთაც გამოსვლების პროცესში, ქვეყნის შიგნითაც, ასე რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, უბრალოდ საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან ვერ შედგება ეს ფაქტი, ისიც ის რატომაც. თანაჩენ ახლა მოხსენება მას საზოგადოებისთან მიმდინარე პროცესებზე შეიძლება გააკეთოს, მაგრამ ის ფორმატი, რომელიც კონსტიტუციით მათ ავალდებულებს, აბსოლუტურად ეს არ ემთხვევა ამაზე. უმრავლესობამ დაინახა, რომ მათ პირწმინდა წააგეს დებატები და შესაბამისად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მოეხსნათ დებატები, რომლებიც იქნებოდა დაკავშირებული მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და რომელსაც დაესწრებოდა პრეზიდენტი. პრეზიდენტი იმ სიტყვით გამოვა ეროვნულ ბიბლიოთეკაში, რასაც ის უნდა გამოსულიყო აქ.